Kudariu tsevar umoçqalot, tsveli mzis kvesh. Soxumis chrdiloetit, tis pertobze. Ase daumarxavs tsola ditxans momitsevs. Davikantsebi gvamebis gatsulamde gazlaznilomshi. Es ki ikneba arts uchkara. Tsetsxlevi chetevebia da undobeli. Soxumi jer kidev ara gviqia. Mis misadgomebtan gaaptrebuli brzolebi midis. Tqia tavshi momxta. Ukan sibneleshi viqe chadzirva. Ghameshi chavemxe. Am ჩაბნელებულ გზაზე სულმა უცებ მოიწყინა. Კინა გამატირდა, მაგრამ სულ მოკლე. ცრემლიანი ქაოსი დიდხანს არ გაგრძელებულა. Მე მოვკვდი. Ალბათ ყველას გახსოვთ 1993 წლის 27 სექტემბერი. დღე, როდესაც სოხუმი დაეცა. Მას შემდეგ 17 წელი გავიდა, მაგრამ დღემდე ვერავინ ვერ ამოხსნა თუ რატომ დაეცა ქალაქი. Vin იყო გმირი და ვინ მოღალატე. Მაშინ არავინ ფიქრობდა რომ ეს იყო ომი, რომელიც პოვდა და ანადგურებდა ირგვლივ ყველაფერს, ისტორიას, სიცოცხლეს, ურთიერთობებს. ჩვენს მიწას დღემდე სტკივა მისი სხეულიდან მოგლეჯილი ნაწილები, ისტორიული სამაჩაბლო და აფხაზეთი. Грузия საქართველო და აფხაზეთი განუყოფელია. შეუძლებელია სისხლით ნათესავების დაშორება და ერთმანეთისგან განცალკევება. Არ უნდა დაუშვათ, რომ აფხაზეთ წაართვან ტერიტორია. ერთადერთი გამოსავალია, რომ მსოფლიო საზოგადოებამ და საქართველოს ხელისუფლებამ გადადგას შერიგებისკენ ნაბიჯი, რათა არ დავკარგოთ აფხაზებმა აფხაზეთი და არ გაწყდეს აფხაზიერი. Ეს საქმე საქართველოს გარეშე არ გადაწყდება. ყველა უნდა მიხვდეს იმას, რომ რუსეთს მხოლოდ ჩვენი ტერიტორია სჭირდება. Მათ არ აინტერესებთ არც აფხაზების, არც ქართველების ბედი. Მე სწორედ ამიტომ ვარ აქ. Მე ვცხოვრობდი აფხაზეთში ომამდე, ომის დროს და ომის შემდეგ, როცა ვადარებ რა ცხოვრება იყო და როგორ ვცხოვრობთ ახლა, ტანში ჟრუანტელი მივლის, არ შემიძლია გული ორად გავყო. Იქაც მყავს ნათესავები და აქაც, ისინიც მიყვარს და ესენიც. აქ ნათესავებთან ჩამოვედი, ასეთი წინადადება წამოიჭრა, რომ შერიგდეს ჩვენი ხალხი, რომ შემეძლოს რაიმე შევმატო ამ საქმეს, ერთი წუთით არ დავფიქრდებოდი ჩვენი ხალხის საკეთილდღეოდ, რათა მშვიდობა და ურთიერთგაგება ყოფილიყო. Გვეყოფა აღარ გვინდა ჩვენ ომი, გვეყოფა ცრემლები, ჩვენ უნდა ვიცხოვროთ მეგობრულად ერთ მიწაზე და ერთი ცის ქვეშ. Ომის შემდეგ აფხაზეთის 500,000-იანი მოსახლეობიდან 300,000 ადამიანზე მეტი იძულებული გახდა მშობლიური კუთხე დაეტოვებინა და თავშესაფარი სხვადასხვა ქვეყანაში მოენახა. Მათ უყვართ სხვა კუთხის ქართველები, უყვართ დანარჩენი საქართველო, მაგრამ მშობლიური აფხაზეთი განსაკუთრებულად ენატრებათ. ენატრებათ მშობლები, ნათესავები, მეგობრები, ენატრებათ მათი საფლავები. Ახლა აქ ვარ და ძალიან მინდა, რომ დავბრუნდი აფხაზეთში და ვნახო ჩემი ნათესავები, რომლებიც იქ დარჩნენ და იმედი მაქვს, რომ ეს იქნება ძალიან მალე. Აქაც ბევრი ახლობელი მყავს და მომწონს აქ ყოფნა. Მენატრება ჩემი აფხაზეთი, იქ რომ წავიდე, აქაურობაც მომენატრება. Მე და ჩემს დას გვენატრება იქ დარჩენილი ნათესავები, ბიძა, ბებია, ბაბუა, აქ ბევრი მეგობარი გავიჩინე, არავინ არ მაბრაზებს, ჩემი მასწავლებელიც მიყვარს. ქართველებს და აფხაზებს განსაკუთრებულად უყვარდათ ერთმანეთი. Ყოველთვის განსაკუთრებული იყო ჩვენი ურთიერთობა, მეგობრობა. Ალბათ იმიტომ, რომ ერთი ქვეყნის შვილები და ერთი ტრადიციის მატარებელნი ვართ. Დღეს ყველა ქართველისა და აფხაზის ოცნება აფხაზეთის ტერიტორიაზე სიმშვიდემ დაისადგუროს. Ახლა აქ რომ ჩვენი უხუცესები იყვნენ, ან ჩვენი უფროსი თაობა გეტყოდნენ, თუ რომელიმე სახლში მამალი გაიხარშებოდა, სანამ სტუმარი არ მიუვიდოდათ, მამალიგას სუფრაზე არ დგამდნენ. Ამ ტრადიციით ცხოვრობდით. ხშირად ერთი თეფში დამჭამდით. Არ ვარჩევდით სტუმრად ქართველი მოდიოდა თუ აფხაზი. Ჩვენ ყოველთვის გვიყვარდა ერთმანეთი. Ამ ადამიანებს დღეს მხოლოდ ერთი ოცნება აქვთ. Მათი ოცნება აფხაზეთში დაბრუნება. დღე და ღამე ამაზე ვოცნებობ. Მინდა რომ ჩვენი ხალხი შერიგდეს, აპატიონ ერთმანეთს ყველაფერი და ქონდეს ერთმანეთის სიყვარული. Ეს ყველაფერი უნდა დავიბრუნოთ. დავბრუნდებით, როგორც კი შესაძლებელი იქნება, აუცილებლად დავბრუნდებით ყველა. მე დავბრუნდები. Me davrundebi. Me davrundebi. Me davrundebi. Me davrundebi. Me davrundebi. Me davrundebi. Me davrundebi.